ეს ჩემთვის არის ტაძარი, ხელოვნების ტაძარია. Აქ ისეთი მოცხოვები და ისეთი მომღერლები აღზარდეს იმ პედაგოგებმა, რომლებიც აქ მსახურობდნენ, რომ ისინი წყინავდნენ. Მე მინდა მიულოცო 80 წლის საიუბილეო თარიღი, მიულოცო ყველას იმ ადამიანებს, რომლებიც აქ მსახურობენ, მინდა უსურო ჯანმრთელობა და წინსვლა და ყველა შემოქმედებითი წარმატებები. Და მე ეჭვიარ მეპარება, რომ ისინი ამას ძალიან კარგად აკეთებენ და გააკეთებენ კიდე შემდეგში. ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის.